საღამომშვიდობის ეს არის ქრონიკა 5 საათზე ახალაბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. სკოლებში გამოსაშვები გამოცდების გაუქმების შესახებ კანონპროექტი უახლოეს პერიოდში კენჭისყრაზე განმეორებით დადგება. საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ბარსელონაში დაკავებული მოქალაქეები მოსალოდნელი შედეგების შესახებ საკონსულოს მხრიდან ინფორმირებულები იყვნენ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამ წუთებში დეპუტატების კითხვებს პასუხობს. კობა გვენეტაძისაგან კანონმდებლები ძირითადად ორი საკითხით ინტერესდებიან. ეს არის TBC ბანკის პროცესები და საბანკო რეგულაციები. ქვეყნის მთავარი ფინანსური ინსტიტუტის ხელმძღვანელს მიაჩნია, რომ TBC-ის შემთხვევაში, რადგან პროკურატურამ ძიება ფულის გათეთრების მუხლით დაიწყო, ამის ნიშნები მართლაც არსებობდა. კობა გვენეტაძის პასუხებს დეტალურად სოფო ბერიძე გაგვაცნობს. სოფო, პირდაპირ ეთერში ხარ. დავიწყოთ შეკითხვებით, გეტყვით იმას, რომ 30-მდე დეპუტატმა მიმართა ეროვნული ბანკის პრეზიდენტ შეკითხვებით და როგორც მოსალოდნელი იყო მათთვის განსაკუთრებით აქტუალური გახლავთ TBC ბანკის საქმე. დეპუტატებს აინტერესებდათ მაგალითად TBC ბანკის მსგავსი შემოწმება სხვა რომელ ბანკში განხორციელდა 2018 წლის განმავლობაში და მაგალითად რომელ ბანკთან დაკავშირებით მიმართა ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ეროვნულ ბანკს. ასევე მათ აინტერესებდათ როგორია ეროვნული ბანკის შეფასება, ანუ როგორ მუშაობს TBC ბანკი. ამას გარდა იყო კონკრეტული შეკითხვა. დეპუტატებს აინტერესებდათ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მიჩნევს თუ არა, რომ TBC ბანკის გადაცდომა არის ფულის გათეთრება, რადგან სწორედ ამ მუხლით მიმდინარეობს, როგორც ცნობილია, გამოძიება პროკურატურის მხრიდან. ცხადია იყო შეკითხვები საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებითაც ევროპულმა საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ფინანსთა მინისტრის გუშინდელი განცხადება შეახსენა, როგორც ცნობილია, გუშინ ფინანსთა მინისტრმა გამოთქვა მოლოდინი მის თაობაზე, რომ ეროვნული ბანკი იპოვის საკუთარ თავში შესაძლებლობას იმისთვის, რომ გადახედოს საბანკო რეგულაციებს. ევროპულ საქართველოს აინტერესებდა ეს მორიგი საარჩევნო დაპირება თუ რეალურად მოსახლეობა უნდა ელოდოს საბანკო რეგულაციების გადახედვას. თუმცა როგორც გითხარით, დეპუტატთა დიდი ნაწილისათვის განსაკუთრებით აქტუალური სწორედ TBC ბანკის საქმე იყო. კომიტეტზე მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, რომ თავდაპირველად ეროვნულმა ბანკმა TBC დააჯარიმა 10,000 ლარით. შემდეგ მამუკა ხაზარაძის განცხადებით ეს თანხა ვიღაცას ეცოტავა და შემდეგ მეორე დეპარტამენტი წავიდა შემოწმებაზე ეროვნული ბანკიდან და შემდეგ ეს 10,000 ლარი გაიზარდა მილიონ ლარამდე ჯარიმას გულისხმობ. არის თუ არა ეს სიმართლე და თუ ეს სიმართლეა, რას ეფუძნებოდა ეს 10,000 ლარიდან მილიონ ლარამდე ამ ჯარიმის გაზრდა. თქვენთვის TBC ბანკის მენეჯმენტის მუშაობა და თავმჯდომარის და მისი მოადგილის მუშაობა წარმატების მაგალითია თუ პირიქით რამე პრობლემების? მე მეგონა რომ ჩვენ ისტორიაში ჩავაბარეთ ადეიშვილის სტილი, როდესაც ეროვნული ბანკი და პროკურატურა უნისონში მუშაობდა. უკან გვაბრუნებთ? უბრალოდ მაინტერესებს თქვენ გადაწყვეტილებაში? ქონდა თუ არა თქვენ რაიმე კონსულტაციები და შეხვედრები პრემიერ-მინისტრთან, შინაგან საქმეთა სამინისტრთან და იყო თუ არა თქვენ შორის კომუნიკაცია ამ საკითხებთან დაკავშირებით? არსებობს წერილი, რომელშიც თქვენ ცალსახად ამბობთ, რომ თქვენ ინსპექტირებაში იყო საუბარი მხოლოდ ინტერესთა კონფლიქტზე და არა ფულის გათეთრებაზე. გაგვაგებინეთ ბოლო-ბოლო. ეს ფულის გამთეთრებელი ზიარლიყი რომ მიაწეფეთ ამ კაცს, რომ თქვენ ცალკე ხართ? ანუ მაშინ გითხარით, რომ პროკურატურამ ტყუილა მიაწეფა, ტყუილი იყო ეს, არასწორი იყო ეს და თქვენ ამას არ ეთანხმებით. ამასაც ვერ გვეუბნებით აქ. სხვა რომელიმე ბანკთან დაკავშირებით ფინანსური მონიტორინგის სამსახურიდან მიგიღიათ თორე ინფორმაცია ბოლო წლების განმავლობაში და კონკრეტული საზედამხედველო ფუნქციები ეროვნული ბანკისა, რომელზეც თქვენ დიდხანს ისაუბრეთ, რომელი სხვა ბანკის მიმართ განგიხორციელებია და რა ყოფილა შედეგი და რა საკითხთან დაკავშირებით? რა მოუვა მოსახლეობას თუ TBC ბანკი ჩამოიშლება და გაკოტრდება? და რა მოუვა იმ ორგანიზაციებს, რომლებსაც TBC ბანკში აქვს ანგარიშები გახსნილი? რა მოუვა იმ ადამიანებს, რომლებიც დასაქმებული არიან იმ ორგანიზაციებში, რომელსაც TBC ბანკში აქვს ანგარიშები გახსნილი? გასაგებია, რომ ფორმალურად ხანდაზმულობის ვადა არ იყო ამოწურული და შესაბამისად მონიტორინგის სამსახურს ჰქონდა იმის უფლება, რომ 10 წლის შემდეგაც ჩატარებულიყო აღნიშნული შემოწმება. თუმცა რატომ 10 წლის შემდეგ ეს ერთი და მეორე დაგვისახელოთ აბსოლუტურად ყველა სხვა
შემთხვევა, როდესაც ეროვნული ბანკის მონიტორინგის სამსახურმა სწორედ 10 წლის შემდეგ გადაწყვიტა, რომ მსგავსი ტიპის შემოწმება გაეკეთებინათ. ბატონო კობა, როდესაც თქვენ კომიტეტზე გამოცხადდით, რომელიც არ იყო კომიტეტზე გამოცხადება, იმიტომ რომ თქვენ პასუხებს თავი აარიდეთ, მე მაშინ ჩემ გამოსვლაში ვთქვი, რომ მთელი ამ ორკესტრირებული პოლიტიკური შეტევისა TBC ბანკზე აქ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მსხვერპლი არის მეთქე, ვხედავდი რა თქვენს აკანკალებულ ხელებს და გაწითლებულ სახეს, მაგრამ დღეს რო გიყურებდით ტრიბუნაზე, თქვენ უკვე მსხვერპლი აღარ იყავით, ჯალათი იყავით, ჩვეულებრივ, რომელიც ფაქტებს შეგნებულად მცდარად წარმოაჩენდით. სულ ცოტა ხნის წინ ერთ-ერთ მსხვილ ბანკზე, არა TBC-ზე, ადგილი ქონა შემდეგ ვითარებას. როდესაც ამ ბანკმა გასცა მსხვილი სესხი ერთ-ერთ მსხვილ კომერციულ სუბიექტზე და სესხი იმდენად დიდი იყო, რომ თითქმის მათი წლიური შემოსავლის ტოლი იყო, ამიტომ 100%-ით უნდა დარეზერვებული იყო, თქვენ იცით მე რას გულისხმობ. ეს სესხი აღმოჩნდა ცუდი სესხი, ვერ გადაიხადა ამ სუბიექტმა ეს სესხი. ამიტომ ამ მსხვილმა ბანკმა შექმნა ხელოვნურად შპს, ამ შპს-ს მიცა თავისი ფული, ამ შპს-ს იყიდა პასივები ამ სუბიექტისგან, რომელიც ვერ იხდიდა, ანუ ცუდი ვალის პასივები იყიდა და ამის შემდეგ მენეჯმენტი, რომელსაც ასეთი ცუდი სესხი გასცა, გამოძორა მის დამფუძნებლებთან, ანუ არ გაიჭედა, დამალა ეს ამბავი. თქვენ ეს საქმე განიხილეთ და TBC-სგან განსხვავებით გადაწყვიტეთ, რომ არანაირი სანქცია არ დაგეწესებინათ. რას ნიშნავს ეს? ხო იცით რომელ შემთხვევაშიც გეუბნები? გთხოვთ არ გაბედოთ ტყუილის თქმა, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი მტკიცებულებებით. რა საქმეზე ვსაუბრობ? გუშინ ფინანსთა მინისტრმა ბატონო კობა განაცხადა, რომ თქვენ თავში უნდა იპოვოთ ძალა, რომ ამ რეგულაციებს გადახედოთ. შედეგები არის ძალიან მძიმე ამ რეგულაციების, მაგრამ ჩემი შეკითხვა, რა იყო ისეთი მოულოდნელი შედეგები თავრობისთვის, რომელმაც გადაწყვიტა, რომ თქვენ მოგიწოდოთ, თქვენ თავში ძალა იპოვოთ და რეგულაციები გადახედოთ, თუ ისევ წინასაარჩევნო კეკლუცობას აქვს ადგილი ფინანსთა მინისტრისგან და მოახლოებული არჩევნების წინ მოსახლეობას ყოველთვალში ნაცარს ვაყრით. შესაძლოა ჩვენ აი ამ რეგულაციებით ჭარბვალიანობა ბანკების მიმართ შევამცირეთ ფიზიკური პირების, მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ მოთხოვნა შემცირდა ფიზიკური პირების მხრიდან აი ამ ფინანსურ რესურსებზე წვდომის. სად გადაინაცვლა ამ მოთხოვნამ? ეს ხომ არ გადაინაცვლა ამან კერძო ურთიერთობებში, რომელიც აი ამ არსებული რეგულაციების გამო შეიძლება ამ კერძო რეგულაციებში უფრო კაბალური პირობები მიიღონ ინდივიდებმა. მე მაინტერესებს თქვენი, როგორც ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პოზიცია, რომ შეფასება გაუკეთოთ იმას, რაც მოხდა არჩევნების წინ, როდესაც ფაქტიურად სახელმწიფო რეკეტით საბანკო სექტორი აიძულეს, რომ ჩამოეწერათ, ასე ვთქვათ, იაფად გაეყიდათ საკუთარი ვალები. რა იყო ეს? კლასიკური მაგალითი არის, როდესაც პენსიონერები მოყავდათ სხვადასხვა პირებს თავდებად. შემდეგ ამ ვალების გადაუხდების შემთხვევაში ხშირად ეს ადამიანები ზარალდებოდნენ, კარგავდნენ ზოგჯერ უძრავ ქონებას, სახლს, საკუთარ ბინას. მაინტერესებს რეგულაციამ რამდენად შეძლო ამ საკითხის მოგვარება იმ რეგულაციებმა, რომელიც შემოიღეთ. როგორც ნახეთ, საკმაოდ ბევრმა დეპუტატმა დაუსვა შეკითხვა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. მართალია ახლა პასუხების დროა, თუმცა ამ დროისათვის ცხადია, ყველა კითხვაზე პასუხი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს არ გაუცნია. შესაბამისად, ჩვენ მხოლოდ იმის შესახებ მოგიყვებით, რაც ამ დროისთვის ტრიბუნიდან კობა გვენეტაძემ უკვე თქვა. პირველი გეტყვით იმას, რომ ჯარიმის ოდენობის გაზრდასთან დაკავშირებით ქვეყნის მთავარი ბანკირი განმარტავს, რომ ორ სხვადასხვა შემოწმებას ჰქონდა ადგილი და შესაბამისად ორი სხვადასხვა ჯარიმა დაწესდა კომერციული ბანკის მისამართით, როგორ მუშაობს TBC ბანკი. ეროვნული ბანკის შეფასებით იყო ასეთი შეკითხვაც. კობა გვენეტაძე პასუხობს, რომ ბანკი ჯამში კარგად მუშაობს, თუმცა მისი შეფასებით არის ხარვეზები, რომლის გამოსწორებაც აუცილებელია და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შეკითხვა, რას ფიქრობს თავად მთავარი ბანკირი, რეალურად ჰქონდა თუ არა ადგილი TBC ბანკში მამუკა ხაზარიძისა და ბადრი ჯაფარიძის მხრიდან ფულის გათეთრებას. ამ კითხვაზე პასუხად კობა გვენეტაძე ამბობს, რომ ის ვერაფერს ვერ იტყვის ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან ეროვნული ბანკის კომპეტენცია მხოლოდ ბანკში არსებული ინტერესთა კონფლიქტის შემოწმება იყო. ბატონ ხაზარაძეს მცირე ტექნიკური დეტალი გამორჩა, რომ ეს ჯარიმები ეხებოდა ორ აბსოლუტურად სხვადასხვა შემოწმებას, რომლითაც სრულიად განსხვავებული მიზნობრიობა ჰქონდათ. ფინანსური მონიტორინგის 2018 წლის 7 აგვისტოს წერილის საფუძველზე ეროვნულმა ბანკმა ჩაატარა თემატიური შემოწმება, სადაც დადგინდა, რომ TBC ბანკმა ფინანსური მონიტორინგის სამსახურს არ მიაწოდა ინფორმაცია
მონიტორინგს დაქვემდებარებული გარიგების ორი შემთხვევის შესახებ, რისთვისაც ის დაჯარიმდა 10,000 ლარით. ამავე შემოწმებისას გამოიკვეთა ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის შესაძლო დარღვევის ფაქტები, რასაც მოყვა შემდგომი შემოწმება. 2018 წლის 13 სექტემბერს დაიწყო მეორე თემატური შემოწმება, რომელიც ფოკუსირებული იყო ბანკის მიერ ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის შესრულების შესწავლაზე და შემოწმების აქტი დადასტურდა 2008 წელს განხორციელებული ტრანზაქციებით ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის უხეში დარღვევის ფაქტები. სწორედ ეს გახდა 1,1 მილიონი ლარის ჯარიმის მიზეზი, ასე რომ აქ არანაირი აღრევა არ ყოფილა. რაც შეეხება იმას, როგორ მუშაობენ, ზოგადად ბანკი როგორ მუშაობს, ფიქრობთ, რომ ბანკი მუშაობს კარგად, მაგრამ არის სივრცე, რომელიც არის გამოსასწორებელი და ზუსტად იმაზეა საუბარი, რასაც კარგად აკეთებენ, იმაზე რა თქმა უნდა შევაქებთ, როცა შესაძლებელი იქნება, მაგრამ იმაზე არ ვისაუბრებთ, მაგრამ რაცაც არ აკეთებენ კარგად, ის უნდა გამოსწორდეს იმისათვის, რომ მომავალში ბანკში მოწყვლადობა არ შეიქმნას. სხვა ბანკებთან არის თუ არა ასეთი საკითხები და ფულის გათეთრება, სხვა ბანკთან ასეთი საკითხი არ არის ამ წუთში ყოველ შემთხვევაში. ქონდა თუ არა კომუნიკაცია პროკურატურასთან და პრემიერ-მინისტრთან, არა ამ საკითხთან, გარდა იმისა, რომ საქმიანი ურთიერთობა, რომელიც ეროვნულ ბანკს და პროკურატურას აქვს, სხვა ურთიერთობა მე არ მქონია. ის თუ რატომ დაიწყო პროკურატურამ საქმე, ეს არის პროკურატურის საკითხი, ეს არ არის ჩვენი იურისდიქცია. ამავე დროს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეროვნული ბანკის ფუნქცია ფულის გათეთრების საკითხებთან დაკავშირებით არის, რომ ჩვენ შევამოწმოთ შესაბამისობა კანონთან, უკანონო შემოსავლების რეალიზაციის კანონთან ჩვენ მიერ რეგულირებადი სუბიექტების. ანუ რამდენად არღვევენ ისინი კანონს თუ არა. ამის შემდეგ მოხდა თუ არა ფულის გათეთრება, ჩვენ ამის არც მანდატი და არც კომპეტენცია არ გვაქვს, ჩვენ ეს არ გვევალება, ეს უკვე არის სხვა ორგანოს ფუნქცია. არანაირი წერილი არ მიგვეწოდებია იმასთან დაკავშირებით ფული გათეთრა არა, იმიტომ რომ ელემენტარულად არ გქონდა ამის მანდატი და ამას ვერ გავაკეთებდით. ბანკის მხრიდან და ბატონი მამკვას მხრიდან იყო სურვილი, რომ ჩვენ მიგვეცა წერილი, რომელიც ამბობდა, რომ ფული არ გათეთრებულა, რაზეც ავუხსენით, რომ ეს ჩვენი მანდატი არ არის და ჩვენ ასეთ წერილს ვერ მივცემთ, რადგანაც იურიდიულად ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს. ბატონი გიგა ბოკერიასთან დაკავშირებით, საკითხთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი საკითხი, როგორც თქვი, საზედამხედველო ღონისძიებები ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებული არის კონფიდენციალური. მას შემდეგ, რაც კობა გვენეტაძე დეპუტატების მიერ დასმულ შეკითხვებზე პასუხებს ამოწურავს, ამის შემდგომ იმ კანონმდებლებს, რომლებიცაც დამაკმაყოფილებელი არ იქნება ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პასუხები მიეცემათ საშუალება, რომ საკუთარი შეკითხვები დააზუსტონ და ასევე დღის ბოლოსკენ დეპუტატებს კიდევ ერთხელ დაეთმებათ ტრიბუნა უკვე გამოსვლებისათვის, მოკლედ რამდენიმე საათის განმავლობაში პარლამენტს სწორედ ამ ფორმატში მოუწევს მუშაობა. მადლობა, ეს სოფო ბერიძე იყო. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გზავნილებს ახლა განვიხილავთ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან. ირაკლი კოვზანაძეა ქრონიკის ეთერში. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო ირაკლი, განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა დღეს იყო საბანკო რეგულაციები და ამ თემაზე საუბრით, რომ დავიწყოთ. დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თქვა, რომ რეგულაციები შედეგი ამ რეგულაციების შესაბამისობაში არის პროგნოზთან. და ერთ-ერთი არგუმენტი მთავარი ის იყო, რომ ბანკების დაკრედიტება გაიზარდა და სამხარებლო სესხები შემცირდა. თუმცა, აი გუშინ მაგალითად მშენებლობის სექტორი ახსენა ფინანსთა მინისტრმა, რომელმაც რეგულაციების გადახედვის იმედი გამოთქვა. როგორია თქვენი პოლიტიკური გუნდის ხედვა, უნდა ელოდოს თუ არა მოსახლეობა ამ რეგულაციების გადახედვას? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სვენელებს და მაყურებლებს, მადლობა მოწვევისათვის. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში უნდა აუხსნა თუ რატომ გახდა აუცილებელი ამ რეგულაციების შემოღება საქართველოს ცენტრალური ბანკის მხრიდან. ფაქტია, რომ წლების განმავლობაში ფიზიკური პირების დაკრედიტების არსებულმა პრაქტიკამ ერთის მხრივ გაზარდა საფრთხეები საფინანსო სექტორში, ხოლო მეორეს მხრივ სავალო წნეხის ქვეშ მოაქცია ჩვენი თანამოქალაქეები და ჩვენ არაერთი მაგალითი ვნახეთ იმისა, რომ
სხვადასხვა ფიზიკურმა პირმა ჩვენმა თანამემამულეებმა ვერ შეძლეს თავიანთი ვალდებულებების დაფარვა და ზოგჯერ უკანასკნელი საცხოვრებელი სახლიც კი გაყიდეს იმისათვის, რომ თავიანთ ვალებს მომსახურებოდნენ. ეს არის ის უპასუხისმგებლო პრაქტიკა და გაუმართლებელი პრაქტიკა ამ დაკრედიტების, რომელმაც მოგვცა ეს შედეგები და ზოგადად მე მიმაჩნია, რომ საკრედიტო ორგანიზაციამ არ უნდა გასცეს ისეთი სესხი, როდესაც წინასწარ იცის, რომ ფიზიკური პირი ვერ მოემსახურება თავის ვალდებულებას. ზუსტად ამის გამო დამეთანხმებით, რომ ზუსტად ამის გამო იქნა შემოღებული ეს წესი, რეგულაცია, რომელსაც ჭარბალიანობის შემცირებისთვის ჩვენ ვიყენებთ და პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პრინციპებს ვეძახით. ეს არ გახლავთ ზოგადად საქართველოს ეროვნული ბანკის ახირება ან ამბიცია, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკაში დამკვიდრებული ცნობილი წესები, რომლის დამკვიდრებაც დაიწყო საქართველოს ეროვნულმა ბანკმა. მოგეხსენებათ, რომ შარშან ადრე უნდა მას შემოდგომაზე დაიწყო ეს პროცესი. რამოდენჯერ იყო მცდელობა ჯერ საბანკო დაწესებულებისთვის ცალკე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის ცალკე. მაშინ ჩემი თხოვნაც იყო პერსონალური, როგორც კომიტეტის თავმჯდომარის და მოხდა გადავადება ჯერ 1 ნოემბრისთვის და 15 ნოემბრის 1 ნოემბრისთვის ბანკებისთვის, 15 ნოემბრის მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის და შემდეგ კი 1 იანვრისთვის ერთობლივად ამოქმედდა ამ ორგანიზაციებისაც. ბატონო ირაკლი, დიახ, მიზანი ყველასთვის გასაგებია, თუმცა საშუალება, რომელიც მივიღეთ საბოლოო ჯამში ამართლებს თუ არა შედეგებზე რომ ვისაუბროთ, უნდა გადაიხედოს თუ არა ეს რეგულაციები? მინდა კი მოგახსენოთ, რომ ეხლა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოხსენება მოვისმინებ მე და ბატონ გენეტაძეს არ უთქვა, მე არ და ყოველ შემთხვევაში მე არ მომისმენია, რომ როდესმე არ გადაიხედება ეს პრინციპები და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ეხლა 3 თვე არ არის საკმარისი დრო იმისათვის, რომ ჩვენ ადეკვატური დასკვნები გავაკეთოთ ამ რეგულაციების ამოქმედებასთან დაკავშირებით. ეხლა დაკრედიტება მთლიანად ამ 3 თვის განმავლობაში, პირველი 3 თვის განმავლობაში რა ინფორმაცია ჩვენ ეროვნული ბანკისგან მივიღეთ, არის 15%-ით გაზრდილი. ზოგადად გარკვეულ მიმართულებებში სეგმენტში შემცირება არის, საცალო დაკრედიტება შემცირება არის, მათ შორის დეველოპმენტში უძრავი ქონების ნაწილში შემცირება არის და მე არ გამოვრიცხავ, რომ ამ მიმართულებით, ჩემი პერსონალური პოზიცია გახლავთ, რომ გარკვეული ელასტიური გადაწყვეტილებები მიღებული იქნას. მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იყო, რომ ასეთი თქვათ, ნაკლებად ხისტი გადაწყვეტილებები დეველოპმენტში მიღებული ყოფილიყო და მომავალშიც გარკვეული შერბილებები აქ შესაძლებელია. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, იმისათვის რომ ზუსტი და ადეკვატური გადაწყვეტილებები მივიღოთ 3 თვე საკმარისი არის. ამისთვის აუცილებელი არის 2 კვარტალი 6-დან 9 თვემდე, რომ ზოგადი სურათი უფრო კარგად დავინახოთ. ამისთვის საჭიროა ასეთი დრო. თქვენ ისაუბრეთ კონკრეტულ მიმართულებაზე და იმაზე, რომ შესაძლოა მოერგოს ეს რეგულაციები უფრო ელასტიური გახდეს, ასე ვთქვათ, მოდით რამდენიმე რისკიც ვახსენოთ, მაგალითად მაღაზიები და გარკვეული ბიზნესები გეგმავენ შიდა განვადებების დანერგვას და ეს არ არის თქვენი რეგულაციის სფერო. რა გარანტია არსებობს, რომ შიდა განვადებები არ გამოიწვევს ჭარბვალიანობას ან პროცესი არ გადავა ჩრდილოვან ეკონომიკაში, გულისხმობ მევახშეებს, იმიტომ რომ სხვადასხვა საიტზე სესხის გამსესხებლები, ასე ვთქვათ, უკვე გამოჩნდნენ. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ კითხვაშიც თავითვე ჩანს, ნათელია, ყველა ეკონომისტი მას მიხვდება, რომ კითხვაშიც პასუხი არის, მაგრამ როდესაც გადახდის უნარიან მოთხოვნის შემცირებაზეა საუბარი, მოხმარების შემცირება ამას ქვია ზოგადად და ცხადია, რომ ეკონომიკის დაზე ეს უარყოფითად აისახება, როდესაც საცალო დაკრედიტება მცირდება, მაგრამ მეორეს ეკონომიკის დაზე და განვითარებაზე ასევე ნეგატიურად უარყოფითად აისახება ის, რომ დავალიანების ზრდა არის და ადამიანებს მომსახურება არ შეუძლიათ. ამიტომ ჩვენ ორივე მიმართულება ობიექტურად უნდა შევაფასოთ და ფუნდამენტურად ვიმსჯელოთ რა არის სწორი და რა არა. და აქედან გამომდინარე მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რა გვჭირდება ჩვენ. საით უნდა წავიდეთ. მაგრამ ეხლა თქვენ როდესაც ამბობთ, რომ რაღაც საიტები გამოჩნდნენ, სადაც ადამიანებს თავაზობენ რაღაც გადაწყვეტილებები ან სესხები შეთავაზოთ, მე მინდა გითხრათ, რომ ეროვნული ბანკის რეგულაციები არ ცელდება არა მარტო ბანკებზე, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე, არამედ
არამედ ფიზიკურ პირებზე და მათთან დაკავშირებულ, თქვათ, ოპერაციებზე. ამიტომ მე არ ვთვლი, რომ იქ სადმე შეიძლება რაიმე სისტემური პრობლემა წარმოიშეს და აქედან გამომდინარე პრევენცია ყველგან მოხდება. ეროვნული ბანკის რეგულაციები მათად გასწვდება. გასაგებია, ბატონო ირაკლი, მინდა გკითხოთ TBC-სთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ დღეს იყო ეს მეორე მთავარი განხილვის თემა, ასე ვთქვათ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად გამართულია პროცესები, დღეს გაგიჩნდათ თუ არა კითხვა იქიდან გამომდინარე, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა საუბრისას ინტერესთა კონფლიქტი ახსენა, რაზეც ოპონენტებმაც მიუთითეს, გამოძიება კი დაიწყო ფულის გათეთრებაზე. თქვენ რა დასკვნა გამოიტანეთ ამ თემასთან დაკავშირებით დღეს? მე როდესაც ამ თემას უსმენდი, ბატონმა გვენეტაძემ შეთაშორის უამრავი ფაქტი მოიყვანა, ისეთი რომელიც საზედამხედველო მიმართულებით აქამდე დეპუტატებისთვის და პარტიის საზოგადოებისთვის უცნობი იყო. ზოგადად მე მიმაჩნია, რომ საზედამხედველო პრაქტიკა მესამე პირებისთვის დახურული უნდა იყოს და კონფიდენციალურია. მაგრამ ბევრი მაგალითი მოიყვანა ამ მიმართულებით და ფაქტები გახსნა. აქედან ახლა მე ვსაუბრობ როგორც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე და ეს ის კომიტეტია, რომელიც ზედამხედველობას ახორციელებს ეროვნულ ბანკზე. და ბევრი რამე ცნობილი გახდა დეპუტატებისთვის, აქედან გამომდინარე კითხვებიც უამრავია დღეს დასმული როგორც ოპოზიციიდან, ასევე უმრავლესობიდან. ახლა მე ვერ გიპასუხებ პროკურატურასთან დაკავშირებით, ეს ჩემ კომპეტენციას სილდება, მაგრამ რასაც ცენტრალური ბანკი აკეთებს, მე მიმაჩნია, რომ ისინი კვალიფიცირებად ხელმძღვანელობდნენ მიმართულებას, კვალიფიცირებად აკეთებენ თავიანთ საქმეს, ისინი სწორი მიმართულებით მიდიან, როდესაც უფრთხილდებიან თავიანთ ზედამხედველობის ქვეშ ყოფ ინსტიტუტს, ეს არის TBC ბანკი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ისინი კვალიფიკაციას აძლევენ ამ თემას როგორც ინტერესთა კონფლიქტს. ინტერესთა კონფლიქტების პრევენციაზე მუშაობდნენ და მათ მიიღეს გადაწყვეტილებები, რომ ცვლილებები უნდა განხორციელებულიყო TBC ბანკის სამეთვალყურო საბჭოში და აქედან გამომდინარე შემდეგ გადადგეს ის ნაბიჯები, რაც გადაიდგა და ასევე TBC ბანკის სამეთვალყურო საბჭოს ცვლილებები განხორციელდა აქციონერებისგან ლონდონში და ეს ცვლილებები თქვენთვის ცნობილია. ხოლო შემდეგ TBC ბანკმა და საქართველოს ეროვნულ ბანკმა ერთობლივი განცხადებაც გაავრცელეს, სადაც გარკვეული ურთიერთვალდებულებები. ეს არის ჩემთვის თავარი და სწორი მიმართულებებია აქ, მათ შორის კორპორატიულ მართვასთან დაკავშირებული საკითხები, დამოუკიდებელი დირექტორები TBC ბანკის სამეთვალყურო საბჭოში, ჯანსაღი კორპორატიული მართვა და შემდეგ. ხო, ეს TBC ბანკო რაც უნდა გაკეთდეს. ხოლო ეროვნული ბანკი თავისუფლად აღიარებს TBC ბანკის კაპიტალიზაციის მაღალ დონეს, ლიკვიდურობის საკმარის დონეს და სხვა. ეს არის სწორი ხედვა ამასთან დაკავშირებით. TBC ბანკი არის უნიშნელოვანი კომპონენტი საქართველოს საბანკო სექტორის. მას ელოდება ბევრი წარმატებები წინა ჩემთვის როგორც ამ კომიტეტის თავმჯდომარე თავარი TBC ბანკი და მისი წინსვლა. ეს არის უნიშნელოვანესი ქართული სახელმწიფო. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი საფინანსო სექტორის მდგრადობისა. დიდი მადლობა პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კობზანაძე პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. განვაგრძობთ ჩვენ სხვა თემებით გამოშვებას. სკოლებში გამოსაშვები გამოცდების გაუქმების შესახებ კანონ პროექტს კენჭს განმეორებით უყრიან. შესაბამისი განცხადება განათლების მინისტრის პირველმა მოადგილემ გააკეთა. პროექტი დღეს პარლამენტმა ჩააგდო. მთავრობის ინიციატივას, რომელსაც დაჩქარებული წესით განიხილავდნენ, დეპუტატების უმრავლესობამ მხარი არ დაუჭირა. მოგვიანებით უმრავლესობის დეპუტატებმა კენჭისყრის შედეგები იმით ახსნეს, რომ დარბაზში ხმაური იყო და წარდგენილი პროექტის დასახელება ვერ გაიგეს. მთავრობამ გამოაცხადა, სკოლის გამოსაშვები გამოცდები იქნებოდა გაუქმებული, მაგრამ არაფერი არ გაუკეთებია აქამდე იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა შემოეტანათ კანონში ცვლილებები. უმრავლესობამ ჩააგდო ფაქტობრივად ეს კანონი, კანონმა ვერ მიიღო ხმების საჭირო რაოდენობა და ეს მოხდა იმის საფუძველზე, რომ გაუაზრებელი არის, დროში არის გაუაზრებელი როგორც წესი, პროცესი არის გაუაზრებელი. ალბათ აერიათ მწვანე და წითელი, დაწერილი მომხრე და წინააღმდეგი და პლუსი და მინუსი. გახლდათ ტექნიკური პრობლემა, რამდენიმე კოლეგამ აღნიშნა კიდევაც, რომ არსებობს დარბაზში გარკვეული ტექნიკური ხარვეზები, თქვათ აკუსტიკასთან მიმართებაში ასევე. ამდენად ჩვენ გვაქვს
თქვათ ორი თქვათ შესაძლებლობა არაუგვიანეს 16 აპრილის ჩვენ დავაყენებთ განმეორებით კენჭისყრაზე და ასევე არ გამოვრიცხავთ რომ დღესვე მოგვეცეს შესაძლებლობა რეგლამენტიდან გამომდინარე რომ ხელახალი კენჭისყრა გაიმართოს ჩვენი ინფორმაციით ადგილი ქონდა ტექნიკურ პრობლემას ყოველ შემთხვევაში ასეთი ინფორმაცია გავრცელდა ჩვენ არ ვიმყოფებოდით იქ ცხადია და ზუსტ დეტალებს ვერ გეტყვით ჩვენი ინფორმაციით უკვე მთავრობის მიმართვის საფუძველზე კანონპროექტი განმეორებით მესამე მოსმენაზე გავა სასამართლო სისტემის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევას აქვეყნებს კითხვაზე არის თუ არა საქართველოს სასამართლო სისტემაში მოსამართლეთა გავლენიანი ჯგუფი ანუ კლანი 53% პასუხობს რომ დიახ 18% არა ტერმინი კლანით კითხვის ფორმულირების გამო ორგანიზაცია დღეს მწვავედ გააკრიტიკეს რაზეც უკვე გაკეთდა განმარტებები ნათია სოღულაშვილი გაგვაცნობს თემის დეტალებს გისმენთ ნათია კითხვები გაჩნდა უშუალოდ კვლევის მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით და ასევე კითხვის ფორმულირებაზე ყურადღება გამახვილდა კლანზე რომელიც ნახსენები არის თითქმის ყველა შეკითხვაში თავად საერთაშორისო გამჭვირვალობაში აღიარებენ რომ ეს არის მათი შეფასება თუმცა ისინი პრობლემას ვერ ხედავენ რომ შეფასება ასახული იყოს კითხვაში ჩვენ იმ სიტუაციას რაც არის შექმნილი ვაფასებთ კლანად კვლევაში იყო ასევე მითითებული ტერმინი გავლენიანი მოსამართლეები და ასევე იყო მითითებული კლანი. ჩვენთვის ეს არის კლანი ძალიან კონკრეტული მიზეზების გამო. იმიტომ რომ ის ჯგუფი რომელიც დღეს სისტემას მართავს, მოქმედებს სუბიექტური ინტერესებით და ისინი ერთმანეთთან დაკავშირებული არიან ახლო მეგობრული და ნათესაური კავშირებით. სხვა კლანი არაფერი არ არის. ჩვენ ვზომავდით საზოგადოებას იგივე ახმა ქონა თუ არა. ამ საკითხთან მიმართებაში მართებული რო არ გონებოდა არ იქნებოდა კვლევაში ეს საკითხიც. საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევას გამოეხმაურა იუსტიციის უმაღლესი საბჭო ნაზი ჯანეზაშვილი აცხადებს რომ მას არ ჭირდება კვლევები რადგან როგორც საბჭოს წევრმა ზუსტად იცის რომ სასამართლოში არსებობს გავლენიანი ჯგუფი მოსამართლე წევრი დიმიტრი გრივიტიშვილი კი საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევას სარდაფში ჩატარებულ კვლევას უწოდებს და ის ამ მონაცემებს უპირისპირებს გავლენიანი ორგანიზაციის მონაცემებს რომელიც რადიკალურად განსხვავებული არის ზუსტად ვერ გეტყვით ახლა რა მეთოდოლოგია გამოიყენეს იმისათვის რომ კვლევა ჩაეტარებინათ თუმცა სისტემა რო იმართება კონკრეტული გავლენიანი ჯგუფის მიერ ეს არის ცხადი მაგრამ ამ შემთხვევაში ასევე მნიშვნელოვანი არის რომ საზოგადოება ჩვენი მოსახლეობა ინფორმირებული ამასთან დაკავშირებით რომ სასამართლო სისტემას აქვს სერიოზული გამოწვევები და ჩემი აზრით აი ახლა უკვე არის ის ეტაპი რომ ჩვენ უნდა შევაფასოთ რა შედეგები მოიტანა ამგვარმა მმართველობამ სასამართლო სისტემაში რაც შეეხება ამ კვლევის მეთოდოლოგიას და მესმის ეს რომ კითხვები გაჩნდა თუ რა მეთოდოლოგიით ჩატარდა ჩემთვის არ არის ასე ვთქვათ ცნობილი თუ რა ჰქონდათ კვლევარებს მიზნად ეკაგიგაურის ორგანიზაცია განაგრძობს ჭორაობას სარდაფში ჩატარებული კვლევებით რომელიც მთლიანად ეფუძნება მისდამი ლოიალურად განწყობილი ფოკუს ჯგუფების გამოკითხვას ეს არის უბადრუკი მცდელობა რომ გადაიფაროს სოფლიოში მესამე ადგილზე მყოფი კვლევითი ორგანიზაცია იფსოს ფრანსის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები შეადარეთ სასაზღვრო პოლიციის კაპიტნის ეკაგიგაურის და ოლიკო შერმადინის ტანდემს უპირისპირდება იფსოს ფრანსი და პროფესორი ვან დაიკი მე მგონი ეს სასაცილოა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და ამიტომ მე დეტალებში აღარ შევდივარ საპარლამენტო უმრავლესობაშიც გაკეთდა განმარტებები მართველი გუნდი ამბობს რომ თუ დასვამ შეკითხვას არასწორად მიიღებ არასწორ შედეგს შესაბამისად მართველი გუნდის წარმომადგენლებს საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევის ობიექტურობაში ეჭვიში აქვს თვითონ თუ დაუსვა ადამიანს რომ კლანი არსებობს და კლანი ცუდია თუ კარგია რა თქმა უნდა ადამიანები გეტყვი რომ კლანი ზოგადად ცუდია იმიტომ რომ კლანი არის ასოცირებული მაფიასთან კლანი არის ასოცირებული ადამიანის უფლებების დარღვევასთან და რაღაცა ასე თქვათ ისეთ მოვლენებთან რომელიც მაფიოზურ ასე თქვათ საკითხებს შეეხება პოლიტიკურ ფორმატში უფრო ჯდება მათი განცხადებები ვიდრე მტკიცებულებას დაფუძნებული მიუკერძოებელი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებული კვლევის შედეგები ძალიან დიდი მნიშვნელობა კვლევისას კითხვები როგორ არის ჩამოყალიბებული. როდესაც კვლევაში პირდაპირ კლანზე მიუთითებ,
ეს ერთი მხრივ გულისხმობს პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირებას, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაცია შეიძლება ჰქონდეს. მე მახსენდება ერთ-ერთი კვლევა საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ ჩატარებული, როდესაც თბილისის ოფისმა თქვა, რომ თითქოს საქართველოს კორუფციის ჭაობში არის ჩაფლული, მაშინ როდესაც საერთაშორისო გამჭვირვალობის ვაშინგტონის ოფისის მიერ ჩატარებული ანალოგიური კვლევიდან გამომდინარე, საქართველოში კორუფციის აღქმის ინდექსი არის გაუმჯობესებული. საერთაშორისო გამჭვირვალობამ კვლევა დღეს გამოაქვეყნა და ის ძირითადად ეხება სასამართლო სისტემას. მადლობა, ეს იყო ნათია სონღულაშვილი. რა შედეგები დასრულდა ნატოს საიუბილეო მინისტერიალი საქართველოსათვის. პაკეტს, რომელიც ალიანსმა გუშინ დაამტკიცა და შავ ზღვაზე თვალთვალის გაძლიერებას გულისხმობს, თბილისში აფასებენ ნატა მახულაძე გვერდდება დეტალებით პირდაპირ ეთერში ნატა რა განცხადებები იკეთდება თემაზე. მართული გუნდის წევრები და ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები საუბრობენ იმაზე, რომ ეს არის დადებითი გზავნილი ნატოსგან. საქართველო ახლოს არის ნატოში გაწევრიანებასთან და შესაბამისად, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, ბირთვი, პოლიტიკური ბირთვი ინაცვლებს შავ ზღვაში და შავი ზღვის უსაფრთხოება არის ერთ-ერთი მთავარი სტრატეგია ნატოში ამ ეტაპზე. ვინაიდან როგორც დეპუტატები ამბობენ, დგება ევროპის უსაფრთხოების ახალი კონცეფცია და შესაბამისად ეხლა მთავარი ფსონი ნატოს მხრიდან სწორედ ოფიციალურ თბილისზე იდება. პერიოდის ყველაზე მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური დაპირისპირება არის სწორედ შავი ზღვის გარშემო. რუსეთი ცდილობს, რომ ოკუპაციის გზით აფხაზეთში და ყირიმში გააძლიეროს საკუთარი გავლენა შავ ზღვაზე. ამიტომ ამ ფონზე ნატოს მხრიდან შავი ზღვის საკითხის წინ წამოწევა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისე როგორც თავის დროზე ადრიატიკის ზღვა გახდა ნატოსთვის სტრატეგიული ზღვა და ამან მოიტანა ბალკანეთში სიმშვიდე, დაწყნარება და ბალკანეთის ქვეყნების გაწევრიანება ნატოში, დარწმუნებული ვარ, რომ შავი ზღვის გამოცხადება პრიორიტეტად იგივე გზამდე მიგვიყვანს, იმიტომ რომ იქ სადაც არის მეტი ნატო, არის მეტი სტაბილურობა და სწორედ ეს შედის საქართველოს ინტერესში. საუბარია საქართველოსთან მიმართებაში სანაპირო დაცვის განმტკიცებაზე, ასევე საუბარია ნატოს სამხედრო ხომალდების შემოსვლაზე შავ ზღვაში მეტი უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად და სხვა საინფორმაციო კამპანიასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს უკვე არის ის პრაქტიკული ნაბიჯი, რაც ჩვენ ქვეყანას უფრო მეტად უსაფრთხოს ხდის და თავისთავად ცხადია, აქ ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჩვენი პარტნიორების დამოკიდებულება კიდევ უფრო გაიზრდება. რა პასუხი ექნება კრემლს ნატოს ამ ნაბიჯთან დაკავშირებით? დღეს მედია ელოდებოდა სერგეი ლავროვის მხრიდან საკმაოდ მკვახე განცხადებებს, თუმცა საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ნატოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით არ ისაუბრა საგანგებო ბრიფინგზე, რომელიც დღეს გაიმართა დსთ-ს მინისტერიალთან დაკავშირებით. რაც შეეხება ექსპერტებს, ისინი არ გამურიცხავენ, რომ შესაძლებელია რუსეთის მხრიდან ადგილი ჰქონდეს გარკვეულ პროვოკაციას და ამისთვის აუცილებელია პრევენციული ზომები. თუ 90-იან წლებში ცენტრი გეოპოლიტიკური ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურის იყო ევროპის აღმოსავლეთი და მაშინ ბალტიის ზღვა იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი. ეხლა მიმდინარე ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენებმა ახლო აღმოსავლეთის ირანის საკითხებმა ეს ფოკუსი ჩამოწია სამხრეთით და სწორედ ამიტომ გარდა კიდევ ბევრი სხვა ფაქტორებისა რუსული აგრესიული რევანშიზმისა საქართველოში, უკრაინაში ამ ყველაფრის თანხვედრამ გამოიწვია ის, რომ შავი ზღვა გახდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პლაცდარმი სტრატეგიული ინტერესების დასაცავად. საქართველო კი ამ სიტუაციაში აღმოჩნდა უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული პარტნიორი, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე ნატოსი, ასპირანტი ქვეყანა, რომელიც ყველა ტექნიკური პარამეტრით იმსახურებს ნატოში გაწევრიანებას და ბუნებრივია აქედან გამომდინარე იზრდება შანსები სწორედ იმისა, რომ ეს პროცესი დაჩქარდეს. შავი ზღვის უსაფრთხოების ნატოს სტრატეგიის უმნიშვნელოვანეს ქვეყნად მოვიაზრებით ჩვენ და ეს არის ფაქტობრივად ჩვენთვის უსაფრთხოების უზრუნველყოფის ქოლგა. რუსეთისთვის ეს რა თქმა უნდა არის გამოწვევა და უნდა ველოდოთ რუსეთის მხრიდან მორიგ, ასე ვთქვათ, მკვახე განცხადებებს, მაგრამ საკითხი ალბათ დგას ასე, რომ საქართველოს აქვს თუ არა სხვა არჩევანი, გარდა იმისა, რომ საკუთარი უსაფრთხოება მათ შორის შავ ზღვაზე უზრუნველყოს
ნატოსთან ერთად თუ ნატოს გარეშე და მე ვიტყოდი რომ მას სხვა არჩევანი უბრალოდ არ აქვს, იმიტომ რომ რუსეთისგან დაცვის ერთადერთი მექანიზმი დღეს საქართველოს სახელმწიფოებრიობის და უსაფრთხოების არის ნატო. პრევენციულად ნატო დაგვეხმარება, კი ბატონო, კი არ იქნება აქ ნატოს სამხედრო ძალები, ნატოს წევრი არა ვართ, მაგრამ საერთაშორისო პოლიტიკურ, დიპლომატიური არაერთი, თქვათ, ფორმატის გამოყენება შესაძლოა, მაგრამ რუსეთისგან ბუნებრივია ჩვენ ველოდებით, იქნება ეს მცოცავი ოკუპაცია, იქნება სხვა რაღაცები, მაგრამ აქ უფრო შესაძლოა ჩვენ ვიხილოთ რუსეთსა და უკრაინას შორის უფრო მეტი დაპირისპირება, მით უმეტეს ახლა წინასაარჩევნო ფონზე, როდესაც პოროშენკო ერთ-ერთი ყველაზე საძულველი უკრაინელი პოლიტიკოსია რუსეთის პროპაგანდისტული მანქანისთვის. აი მე უფრო აქ ვხედავ განვითარებას, რომ შესაძლოა პოლიტიკური რაღაც დაძაბულობა კიდე შეიქმნას უკრაინაში რუსეთის მიერ ინსპირირებული. შავი ზღვის უსაფრთხოების ახალი პაკეტი გულისხმობს თვალთვალის სისტემის გაძლიერებას შავი ზღვის აუზში, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი ნატოს სამხედრო ხომალდი იქნება შავ ზღვაში, უფრო დიდი ოდენობით იქნება სამხედრო წვრთნები, როგორც უმრავლესობის წევრები აცხადებენ, ნატო განაგრძობს როგორც პოლიტიკურ, ასევე პრაქტიკულ მხარდაჭერას ოფიციალური თბილისის და არ არის გამორიცხული, რომ მსგავსი სახის განცხადებები უკვე ნატო სამი წელს გაკეთეს, რომელიც წლის ბოლოს დაგეგმილია ლონდონში. მადლობა, ნატა მახულაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დაბა ნასაკირალში 600 მოსწავლეზე გათვლილი ახალი სკოლა აშენდება, ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა სკოლის მოსწავლეებსა და პედაგოგებთან შეხვედრისას განაცხადა. მან მაიაც ქიტიშვილს ახალი სკოლის მაქსიმალურად მოკლე ვადებში დაპროექტება და მშენებლობის წელსვე დაწყება დაავალა. მას შემდეგ, რაც ახალი სკოლა აშენდება, ძველის ტერიტორიაზე ახალგაზრდული ცენტრი მოეწყობა. შეხვედრაზე მთავრობის ხელმძღვანელმა განათლების რეფორმაზე გაამახვილა ყურადღება და კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ განათლების სფერო ბიუჯეტის მეოთხედით დაფინანსდება. სკოლის მშენებლობა დაიწყება უმოკლეს ვადებში და სკოლის ამჟამინდელი, ასე ვთქვათ, ის მოხდება ახლანდელი კულტურის სახლის შენობის ადგილას და შემდეგ, ასე ვთქვათ, როდესაც მოსწავლეები იმ შენობაში გააგრძელებენ სასწავლო პროცესს, სკოლის ადგილას უკვე კულტურის სახლი აშენდება. გურიაში რამდენიმე ახალი სკოლა აშენდება, ამასთან ერთად არის რესურსი გამოთავისუფლებული იმისთვის, რომ გავაორმაგოთ ჩვენ ახალი სკოლების მშენებლობა გურიაში, ისევე როგორც საბავშვო ბაღების, ამასთან ერთად ჩემი ინტერესის საგანი არის ინტერნეტიზაციის პროექტი გურიაში. ჩვენ გვაქვს ადგილები, სადაც პრობლემა არის და ბუნებრივია სკოლების და ბაღების განვითარების პარალელურად სურვილი არის, რომ ინტერნეტიზაციის პროცესის დავაჩქაროთ. პრემიერი ოზურგეთის დრამატულ თეატრშიც იმყოფებოდა, მას სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. პროექტს 18 მილიონი ლარით ფონდი ქართუ აფინანსებს და მისი დასრულება შემოდგომაზე იგეგმება. სარეაბილიტაციო სამუშაოების მიმდინარეობის შესახებ დეტალური ინფორმაცია პრემიერს ფონდ ქართუს სამართალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ მიაწოდა. 1962 წელს აშენებული თეატრი გურიის რეგიონისათვის მნიშვნელოვან კულტურულ ობიექტს წარმოადგენს. ფონდი ქართუ აგრძელებს ქვეყნის მასშტაბით კულტურის ობიექტების რესტავრაციას. ამჟამად ვიმყოფებით ოზურგეთში, სადაც ფონდის დაფინანსებით ხორციელდება ოზურგეთის დრამატული თეატრის რეაბილიტაცია. ამ პროექტისთვის ფონდმა გამოყო 18 მილიონი ლარი და გაისად საფხულისთვის აღნიშნული სამუშაოები დასრულებული იქნება. მთელი რიგი პროექტებია, რომლებიც კეთდება. და რაც განსაკუთრებით მინდა გამოვყო, ამ შემთხვევაში ინფრასტრუქტურის სამინისტროს მართლა ძალიან გამართული მუშაობის შედეგი, რომ უკვე აი მარტი, თებერვალ-მარტში აქ პრაქტიკულად ძირითადი პროექტები, რაც იყო გამოცხადებული იყო ტენდერების და ძალიან ხშირ შემთხვევაში მუშაობაც დაწყებული აქვს უკვე კონტრაქტორ კომპანიებს, რაც გვაძლევს იმის იმედს და შანსს, რომ წლის ბოლოს არც ერთი ჩამორჩენილი პროექტი აღარ იყოს. ბარსელონაში იქ სადაც სპეცოპერაცია ჩატარდა 11-მდე ოჯახი კვლავ რჩება საქართველოს მოქალაქეების საიმიგრაციო სამსახურის გადაწყვეტილებას ელოდებიან. როგორც ირკვევა, ისინი თაშოვსაფრის მაძიებლები არიან და ესპანეთში უკვე წლებია ცხოვრობენ. როგორც ქრონიკასთან ამბობენ, იმის გამო რომ სახელმწიფო თავშესაფრები გადავსებულია მათ გაუსაძლეს პირობებში სკოლის ძველ შენობაში უკანონოდ უწევთ ცხოვრება. ემიგრანტების ინფორმაციით სპეცოპერაციის დროს შენობაში მყოფების ნაწილს შესაძლებლობა მიეცა ადგილზე დარჩენილიყო. ყვებიან იმასაც, რომ
ბავშვებიანი ოჯახების სამართალდამცველებმა 2 კვირით ადრე გააფრთხილეს. მე აქვე გეტყვით, რომ ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად 100-ზე მეტი ადამიანია ჯამში დაკავებული, მათ შორის საქართველოს 25 მოქალაქეს საცხოვრებელი ბინების გაქურდვას და ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრობას ედავებიან. უახლეს ინფორმაციას ამ თემის შესახებ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლისაგან მოვისმენთ. ვლადიმერ კონსტანტინიდია ქრონიკის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ვლადიმერ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ დავიწყოთ იმ ადამიანებზე საუბრით, ვინც ჯერ კიდევ რჩება იქ, სადაც სპეცოპერაცია ჩატარდა, მით უმეტეს ისინი არიან ბავშვებთან ერთად, რამდენად აქტიურად მუშაობს ჩვენი დიპლომატიური წარმომადგენლობა ესპანეთში მათთან. ჩვენი კონსული მანამდე სანამ სპეცოპერაცია ჩატარდებოდა, რამოდენიმეჯერ შეხვდა ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც იქ იმყოფებოდნენ ადგილზე და დღესაც შედგა ეს შეხვედრა. მოგეხსენებათ, სპეცოპერაცია გუშინ გაიმართა და ამაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა შესაბამისი განმარტებები სპეციალურ ბრიფინგზე, ამიტომ ამ დეტალებზე ახლა აღარ შევჩერდები. თუმცა უნდა ითქვას, რომ აქ საქმე გვაქვს ორ ძირითად პირობითად რო ვთქვათ კატეგორიასთან. პირველი ეს გახლავთ ადამიანები, ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც ეჭვმიტანილი არიან კონკრეტულ დანაშაულებში, მათ შორის საუბარია ორგანიზებული ხასიათის დანაშაულზეც და არის ადამიანების მათი უმეტესობა დაკავებული არიან ადამიანები, რომლებიც სავიზო რეჟიმის დარღვევისთვის არიან დაკავებულები. როგორც უკვე გითხარით, კონსულს ჰქონდა აქტიური ურთიერთობა როგორც მანამდე სპეცოპერაციამდე, ისე სპეცოპერაციის შემდეგ. აქვე უნდა ვთქვა, რომ სპეცოპერაციის დროს ბუნებრივია საელჩო და საკონსულო ვერანაირ ჩართულობას ადგილზე ვერ განახორციელებდა იმ მიზეზის გამო, რომ ეს იყოს პოლიციური ოპერაცია და ტარდებოდა უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე. ბატონო ვლადიმერ, აი რას სთავაზობს საელჩო ახლა ამ ადამიანებს, რომლებიც იქ გაუსადლის პირობებზე საუბრობენ და სხვათა შორის ისმოდა დავით ზალკალიანის მიმართ ბრალდებები, რომ უმრავლესობა ამბობს განსაკუთრებით ვითარება გაუარესდა მას შემდეგ, რაც და კონტროლი გაძლიერდა მას შემდეგ, რაც ესპანეთში იმყოფებოდა საგარეო საქმეთა მინისტრი. თქვენ როგორ უპასუხებდით ამ განცხადებებს მათი მხრიდან, არის თუ არა მოსაზრების საფუძველი დღეს, რომ დავით ზალკალიანის ჩასვლის შემდეგ გამკაცრდა კონტროლი, ასე ვთქვათ? სამწუხაროდ ამ სრულიად აბსურდულ და არასერიოზულ, ასე ვთქვათ, ტირაჟირებულ მოსაზრებაზე მოგვიწია დღეს რამოდენიმეჯერ განმარტების გაკეთება, რაც ჩემი აზრით უკვე ყოველგვარ სერიოზულობის ფარგლებს სირდება და უკვე იუმორისტული ჟანრში გადადის ეს ყველაფერი, თუმცა საკითხი საკმაოდ სერიოზულია. საგარეო საქმეთა მინისტრი მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრ შეხვედრებს ატარებს სხვადასხვა ქვეყნებში, ორმხრივ შეხვედრებს და სრულიად აბსურდული არის ახლა, რომ მინისტრის ვიზიტს დაუკავშიროთ რომელიმე ქვეყანაში ადგილობრივი სამართალდამცავების მიერ სპეცოპერაციის განხორციელება. ამიტომ ამ საკმაოდ არასერიოზულ პასაჟზე აღარ შევჩერდები. გეტყვით მხოლოდ იმას, რომ ასეთ შემთხვევაში იცით, რომ როდესაც საქმე ეხება არალეგალურად მყოფ მოქალაქეებს და არ მხოლოდ ჩვენ შემთხვევაში ზოგადად არსებობს საერთაშორისოდ გავრცელებული პრაქტიკა და ადგილობრივი კანონმდებლობაც ბუნებრივია ესპანეთის, რომ იმ მოქალაქეებმა, რომლებიც სავიზო რეჟიმს დაარღვევენ ადგილზე, უნდა დატოვონ ქვეყანა. ეს ხდება ან ნებაყოფლობით, ან რიგ შემთხვევებში იძულების წესით, როდესაც ადგილობრივი სახელმწიფო ახდენს აღნიშნულის უზრუნველყოფას. ბატონო ვლადიმერ, აი როგორც ვთქვა, ბოლო 3 თვეში განსაკუთრებით გაიზარდა ესპანეთში თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვი. რას უკავშირებთ ამ ფაქტს, გაქვთ თუ არა მიზეზების შესწავლილი? ზოგადად იცით, რომ ამ 2 წლის განმავლობაში, რაც ჩვენ მოვიპოვეთ, ეს მართლაც ისტორიული პრივილეგია და გვაქვს უვიზო მიმოსვლა ევროპის ქვეყნებთან, ძალიან გაიზარდა ადამიანების რიცხვი, რომლებიც გადაადგილდებიან საზღვარზე და ეს ბუნებრივიც არის ეს ყველაფერი. ამიტომ იყო რეალურად ეს დიდი სამუშაო, ამიტომ წარმართა ჩვენმა სამინისტრომ და სახელმწიფომ. საქართველოს 9,5 მილიონზე მეტმა მოქალაქემ, 600,000-მა მოქალაქემ უკვე ისარგებლა ამ პრივილეგიით.
სხვადასხვა ქვეყანაში მიმართვიანობის სხვადასხვა დონე და პერიოდია, როგორც მოგეხსენებათ. იყო, ასე ვთქვათ, მიმართვიანობის მატება უფრო დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, ანუ ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებშიც, ეხლა აღარ დავკონკრეტები. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს. მინდა გითხრათ, რომ ბოლო პერიოდში, ანუ პიკმა უკვე გადაიარა ამ ასე ვთქვათ მიმართვიანობის, რამდენადაც ჩვენ ევროპის ქვეყნების უმეტესობამ შეგვიყვანა უკვე უსაფრთხო ქვეყნების სიაში, რაც იმას ნიშნავს, რომ აღიარებენ ჩვენს ქვეყანაში მაღალი ადამიანის უფლებების კუთხით მაღალი სტანდარტების არსებობას და ანუ პოლიტიკური თავშესაფარის მაძიებელთა განცხადებების დაკმაყოფილების რაოდენობა არის ძალიან დაბალი, ანუ რეალურად 3%-მდე არის მხოლოდ ეს ნიშნული. თუმცა ამ მიმართვამ და მიმართვიანობამ შესაძლებელია თუ არა საფრთხის ქვეშ დააყენოს ეს უვიზო რეჟიმის მონაპოვარი, ასე ვთქვათ. არსებობს თუ არა რაიმე საფრთხე. და აქვე რო განმარტოთ, თქვენ თქვით რომ პიკმა გადაიარა, ანუ ესპანეთის მაგალითისათვის რომ ვთქვათ, არ არის რაიმე სიახლე და განსაკუთრებული განგაშის საფუძველი. მე როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ანუ მსგავსი მიმართვიანობის, ასე ვთქვათ, მაღალი რიცხობრიობა იყო სხვა ქვეყნებშიც მანამდე, ნუ ეხლა ამჯერად ეს გახმაურებული მაგალითი გვაქვს ესპანეთზე. რა თქმა უნდა, საფრთხეები არსებობს, იმიტომ რომ იცით, რომ ნებისმიერ მონაპოვარს თან ახლავს გამოწვევები. და ჩნდება რისკები, რომ მასიურად, ასე ვთქვათ, ასეთი დარღვევების შემთხვევაში და მიმართვიანობის შემთხვევაში ამოქმედდეს შეჩერების მექანიზმები, თუმცა ეს თეორიული რისკები არსებობს, მაგრამ პრაქტიკაში ამის საშიშროება დღეს არ არსებობს იმდენად, რამდენადაც ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენ როგორც პრევენციული კუთხით, ასევე რეაგირების კუთხით, იცით რომ ჩვენს მოქალაქეებს აქვთ სრული ინფორმაცია და ჩვენი მხრიდან ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ მაქსიმალურად იყვნენ ინფორმირებულები იმ სიკეთეებზე და შესაძლო შედეგებზე, რაც მოყვება ვიზო რეჟიმს ევროკავშირთან ზოგადად და რაც შეიძლება მოყვეს ამ ვიზო რეჟიმის დარღვევას. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ვლადიმერ კონსტანტინიდი პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. ჩვენ სხვა თემებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. დევნილები, რომლებსაც რამდენიმე დღის განმავლობაში დირსის კორპუსი ჰქონდა დაკავებული, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს გრიგოლ გიურგაძეს ხვდებიან, შეხვედრები ინდივიდუალურ რეჟიმში მიმდინარეობს. მინისტრის მოადგილე თითეული მათგანი საცხოვრებელ პირობებსა და საჭიროებებს ეცნობა. დევნილებმა დირსის კომპლექსი გუშინ გვიან ღამით დატოვეს. მათ შენობა რამდენიმე დღის განმავლობაში ჰქონდათ დაკავებული, მთავარი მოთხოვნა ბინებით უზრუნველყოფა იყო. შენობა დატოვებულია. ყველა აქციის მონაწილე აქ არის და ნაწილ-ნაწილ ხდება გამოძახება. ყველას ინდივიდუალურად ელაპარაკებიან, ამიტომ ცოტა ჭიანურდება, მაგრამ არა უშავთ, ჩვენ ველოდებით. დაუბრუნდით სამუშაო რეჟიმს, ასე რომ ყველა ადამიანს ინდივიდუალურად ზოგს რა საჭიროება აქვს, ზოგს რა საჭიროება, ჩვენ გვაქვს ალტერნატიული განსახლების პროგრამებიც, გვაქვს ასევე ქირით დახმარების მიმართულება, ასე რომ რაც ჩვენ კანონის ფარგლებში არსებული კრიტერიუმით გვაქვს შესაძლებლობა, აი ამ ფორმაში, ამ ფორმით ვეხმარებით ყველას. შეჭრის გამო, რაიმე განსაკუთრებული ყურადღება ან განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, დახმარება ვერ იქნება, ეს განხორციელდება ყველა დევნილი ოჯახის მიმართ საჭიროებიდან გამომდინარე. კალაძე თბილისში შეშელიძის ქუჩაზე მცხოვრებლებს შეხვდა, ის ადგილობრივებს ძირითადი პრობლემის მოგვარებას დაპირდა. ცნობისათვის აქ საცხოვრებელი კორპუსები მეწყერ საშიშ ზონაში მდებარეობს. მერის ინფორმაციით ადგილს ექსპერტები შეისწავლიან, რის შემდეგაც სადრენაჟო სამუშაოები შესრულდება. პრობლემა და ხარვეზი დავალება გაიცა, რომ ხვალიდან უკვე ჩვენ სამსახურებთან და გარემოს დაცვის ჩართულობით, სამინისტროს ჩართულობით დავიწყოთ ამ პრობლემის მოგვარება, სასწრაფოდ საჭიროებს ჩარევას, რომ უსაფრთხოდ გრძნობდეს თავს მოსახლეობა.
აქ იცით რომ გზის ნაპირზე არის ბევრი სავაჭრო ობიექტი არის განთავსებული და მათი უსაფრთხოებას რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. შესაბამისად თვალითაც აშკარად ჩანს რომ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ეს კონკრეტული ფერდი და ჩვენ გადაუდებლივ ხვალიდანვე დავიწყებთ შესაბამის სამუშაოებს რომ ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული და მოწესრიგებული. მოხდება დეტალურად გეოლოგიური, ტოპოგრაფიული და წყლისმოცილებისთვის აუცილებელი ზომების შესწავლა, რა იქნება გასაკეთებელი, ხვალიდანვე დაიწყება ადგილზე საკვლევო-ძიებო სამუშაოები და უმოკლეს ვადებში, როგორც კი დადგინდება იმ სამუშაოების ტიპოლოგია, რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ აქ ყველანაირი აქტივობა იყოს უსაფრთხო და ხალხი იყოს დაცული, ასევე უმოკლეს ვადებში დაიწყება სამუშაოები, როგორც საექსკავაციო, ასევე სადრენაჟო და დატერასების მიმართულებით. ვაჭახალას ხეობის მცხოვრებლები ბათუმის ცენტრალურ პარკში ჰესების მშენებლობის წინააღმდეგ ხელმოწერებს აგროვებენ. პარალელურად იმართება საპროტესტო აქცია, რომლის ფარგლებში ფოლკლორული და ქორეოგრაფიული კონცერტებით ტარდება გამოფენილია ხეობის ამსახველი ფოტოები. აქციაზე მისულ მოქალაქეებს კი ადგილობრივი კერძებით და ღვინით უმასპინძლდებიან. მოსახლეობა ხეობის ტურისტულ პოტენციალზე საუბრობს, მათივე თქმით ჰესის აშენებას არ დაუშვებენ. ისინი პრემიერს მიმართავენ ჰესის შესახებ შეთანხმებები გააუქმოს. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ უნდა გააუქმოს ყველა ის მემორანდუმი, რომელიც მოსახლეობის ნების საწინააღმდეგოა და რომელიც ნიშნავს მაჭახლის ხეობის ჰესების მშენებლობას. ჩვენ ვთხოვთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, პირადად დაიყვანოს ეს კონტროლი და დროულად გააკეთოს კონკრეტული გადაწყვეტილებები მაჭახლის ხეობასთან მიმართებაში. ეკონომიკის მინისტრის სამუშაო ვიზიტით ბულგარეთშია გიორგი ქობულია საქართველოს-ბულგარეთის სავაჭრო-ეკონომიკური და სამეცნიერო-ტექნიკური თანამშრომლობის სამთავრობათაშორისო კომისიის ხდომას დაესწრო. მან იმ სექტორებზე ისაუბრა, რომლებიც ქვეყნებს შორის პარტნიორობის განვითარების დიდ პოტენციალს შეიცავს. ვიზიტის ფარგლებში მინისტრმა შეხვედრები გამართა ბულგარეთის ეკონომიკური პროფილის სამთავრობო უწყებების ხელმძღვანელებთანაც. ჩვენ ძალიან დიდ პოტენციალს ხედავთ ავეჯის წარმოებაში, განსაკუთრებით ძლიერია ბულგარეთი ავეჯის წარმოებაში და ბულგარული კომპანიებთან ჩვენი კომპანიების ერთობლივი მუშაობა ჩვენ მოგცემს საშუალებას, რომ აგრეთვე უფრო ადვილად შევიდეთ ევროპის საექსპორტო ბაზრებზე. დაიგეგმა თანამშრომლობა სხვადასხვა მიმართულებით, როგორიც არის ერთობლივი ღონისძიებების ორგანიზება, სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების ხელშეწყობის მიზნით. დღესაც ფიქრობს თუ არა სანდრა რულოვსი, რომ ზვიად გამსახურდია სამეგრელოში ბანდიტური დაჯგუფება შექმნა. ამის შესახებ ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს კითხეს. პასუხად სანდრა რულოვსი ამბობს, რომ ავტობიოგრაფიული წიგნი დიდი ხნის წინ 90-იანი წლების საქართველოზე დაწერა. დღეს მერობის კანდიდატი ზუგდიდში საკრებულოს ხდომას დაესწრო. რაც წარმოდგენა მქონდა საქართველოზე, იმ 90-იან წლებზე ეს ავხსერე ძალიან პატარ ორ აბზაცში. ბატონ ზვიად გამსახურდიას ნამდვილად ამ ტექსტში არ დავანაშაულებ. ასეთი სტაბილიზების მოხდენა უნდა დათეთხოვა ჩემზე დღეს, რომ აქ ყველაფერი კარგად არის და მე აქ ვარ ზეთმეტი. მე ვფიქრობ, რომ მე აქ არა ვარ ზეთმეტი. მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეხლა არის დრო, რომ აქ უნდა შეიცვალოს მერი. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაესწროს როგორც საკრებულოს ხდომებს, ასევე კომისიის ხდომებს, საჯაროა ჩვენი ხდომები და არაფერი განსაკუთრებული აქ არ ხდებოდა. უბრალოდ ქალბატონი სანდრა საკრებულოს ხდომაზე პირდაპირ არ ჩართულა არც ერთ საკითხში, რამე კომენტარი არ გაუკეთებია, მე არ ვიცი ახლა რა გააკრიტიკა. ორი ადამიანი დააკავა, ორი კი ისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცა ანტიკორუფციულმა სააგენტომ საქმე ეხება ჯგუფურად უკანონო სამეწარმეო საქმიანობისა და მიწის წიაღით უკანონოდ სარგებლობის ფაქტს. გამოძიების ინფორმაციით ერთ-ერთმა მოქალაქემ 2016 წელს ოზურგეთში მდინარე ნატანებზე ინერტული მასალის მოპოვების ლიცენზია აიღო, თუმცა პირობები დაარღვია. მას ამაში სხვა ბრალდებულებიც ეხმარებოდნენ. ჯამში მოიპოვეს დაახლოებით 255,000 კუბური მეტრი ინერტული მასალა, რის შედეგადაც გარემოს მიაყენეს 353,000 ლარის ოდენობის ზიანი. ამ მასალის რეალიზაციით მიღებულმა შემოსავალმა 2 მილიონ ლარს გადააჭარბა. გრძელდება გამოძიება. გაიცნოთ დადგენილებას თქვენი ბრალდების შესახებ. ვანო მერაბიშვილის ადვოკატი იუსტიციის სამინისტროს სასამართლო გადაწყვეტილების იგნორირებაში ადანაშაულებს. გიორგი ჩივიაშვილის ინფორმაციით, საქალაქო სასამართლომ 25 მარტს გააუქმა
პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ბანო მერაბიშვილის გათავისუფლებაზე უარი ეთქვა. ჩივიაშვილის თქმით, კომისიას აღნიშნულთან დაკავშირებით დანერგილი პრაქტიკის მიხედვით 5 აპრილამდე უნდა ემსჯელა, რაც ასე არ მოხდა. ბრალდებას უპასუხეს პენიტენციურ სამსახურში, სადაც აცხადებენ, რომ მიმდინარეობს საჭირო დოკუმენტაციის გამოთხოვა და საკითხი უახლოეს ხდომაზე იქნება განხილული. ხელისუფლებამ იგნორირება გაუკეთა, აღნიშნულმა კომისიამ კიდევ ერთხელ დააიგნორირა სასამართლოს გადაწყვეტილება, რაც სამხრივად მიუთითებს იმას, რომ მერაბიშვილის მიმართ ხორციელდება პოლიტიკური დევნა. თავად სასამართლო უთითებს იმაზე, რომ მათ მიერ მოყვანილი არგუმენტები, რითიც უარი ეთქვა მას უკვე მეოთხედ თუ სწორად მახსოვს განთავისუფლებაზე, არის აბსოლუტურად უსაფუძვლო, აზრს მოკლებული, შესაბამისად ისინი ახალ არგუმენტებს ბუნებაში ვეღარ მოიგონებენ და მათ რჩებათ მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ. ან გამოუშვან მერაბიშვილი, ან უბრალოდ საერთოდ არაფერი არ გააკეთონ და სასამართლო გადაწყვეტილება დააიგნორება. კომპეტენციები დასაქმებისათვის ასეთი პროექტის ფარგლებში რეგიონებში მოსახლეობას საგანმანათლებლო ტრენინგები ჩაუტარდება, შედეგად სოფლის მეურნეობის დარგის სპეციალისტებს კვალიფიკაცია აუმაღლდებათ. პროექტს World Vision და ფერმერთა ასოციაცია ახორციელებენ. ყველაზე დიდ პრობლემას განიცდის სწორედ სოფლის მეურნეობა და ყველა მიმართულებით გვესაჭიროება კადრები დაწყებული ვეტერინარი, დამთავრებული აგრონომიით და მათ შორის ტექნოლოგიებით და გადამამუშავლების კუთხით და სწორედ ეს პროგრამა ხელშეუწყობს მსგავსი ადამიანების პროფესიულ სწავლებას, იმიტომ რომ მოგიხსენებათ, რომ რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს რიგ შემთხვევაში არ აქვთ იმისი დრო, რომ ჩამოვიდნენ და წლები ისწავლონ, ამიტომ პროფესიული სწავლება და მოკლევადიანი ტრეინინგები სწორედ ხელშეუწყობს მათი კვალიფიკაციის ამაღლებას. პროექტი არის 3 წლიანი, დაფინანსებული ევროკავშირის მიერ და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერა არის 1 მილიონი €. პროექტი ხორციელდება საქართველოში 4 რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში, იმერეთში, სამეგრელოსა და მცხეთა-მთიანეთში და ამ პროექტს აქვს რამდენიმე კომპონენტი და ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, რომელიც ფარგლებშიც იმართება დღევანდელი ღონისძიება, არის პროფესიული სასწავლებლების პოპულარიზაცია. მიმდინარე წელს ფაროსანთან ბრძოლის ღონისძიებებისათვის 250 ერთეული ტექნიკაა მობილიზებული, ამის შესახებ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა. ლევან დავითაშვილი დასავლეთ საქართველოში იმყოფება, სადაც სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის სპეციალისტები მავნებლის იდენტიფიცირების მიზნით მონიტორინგს ახორციელებენ. ჩვენი შესაძლებლობები მნიშვნელოვნად გაიზარდა, თუ შარშან ყავდა 150-მდე ტექნიკა, ჩვენ ყავს წელს 250 სპეცტექნიკა, მათ შორის დონორული დახმარებით. რეალურად ჩვენ ამ კუთხით არაფერი არ გვაკლია და გამოცდილებაც ბოლო წლებში საკმარისი დაგროვდა იმისთვის, რომ ჩვენი ღონისძიებები იყოს მართლაც ძალიან შედეგიანი. აზიურის ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლა მიიღო უპრეცედენტო მასშტაბი, ეს აისახება როგორც პერსონალის რიცხოვნობაში, ისე ტექნიკის მობილიზებაში. ამას ემატება ის ღონისძიებები, რომელიც თხილის ხელშეწყობის ნაწილში ხორციელდება ყველა მუნიციპალიტეტში და დარწმუნებული ვარ, რომ წლევანდელი წელი იქნება ნამდვილად გარდამტეხი, მაგრამ ეს ჩვენ არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას. ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელის წარმომადგენლები ჩანაცვლების თერაპიით მოსარგებლე პაციენტებისათვის 1 აპრილს მიღებულ კანონს უსამართლოდ მიიჩნევენ. საუბარია ნარკოტიკული თრობის შემთხვევაში მართვის უფლების ჩამორთმევაზე. მომხმარებელთა ქსელის განმარტებით მეტადონის პროგრამაში ჩართული ათასობით ადამიანის შემოსავლის ერთადერთი წყარო ხშირ შემთხვევაში სწორედ მძღოლად მუშაობაა და მგზავრთა გადაყვანაა. საკანონმდებლო რეგულაციებიც, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში აგდებს ადამიანებს, მით უმეტეს ჩანაცვლებით თერაპიის პროგრამის მონაწილეებს და არ გვინდა საზოგადოებამ ისე გაიგოს, რომ ვინმე მიესალმება, ვთქვათ, რაიმე ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ საჭესთან ჟდომას. დღეს პროგრამებში 12000 ადამიანია, ასე ვთქვათ, ჩართული ამ სამკურნალო პროგრამაში, მათ უკან არიან 10 ოჯახის წევრები, გარკვეულწილად საზოგადოება და ამ ადამიანებს ჩვენ უსწობთ შესაძლებლობას, ასე ვთქვათ, პირდაპირ ვთქვათ, არსებობის. ეს არის განსხვავებული მომენტი. იმიტომ რომ როცა დოზა განსაზღვრული, ხო, არანაირი ეიფორია უკვე არ აქვს რა. პაციენტები ვართ. ჩვენ ვართ ლეგალურ თერაპიაში ჩართულები, სადაც ლეგალურად ვიღებთ ლეგალური ექიმის მიერ დანიშნულ ლეგალურ პრეპარატებს. ამიტომ სახელმწიფო ცოტა რაღაცა ლოგიკას უნდა მიყვეს, ან არ უნდა იყოს ისე რომ ყოველთვის ჩვენზე ტყდება ჯოხი. ადამიანი პროგრამის გარეშე, ვთქვათ,
სხვა პრეპარატს მოიხმარს და ამატებს, ჩვენ ამაზე პრეტენზია არ აქვს რა. იმ პრეპარატზე თქვა დაგებინონ პასუხი. საუბარი არის ორ მედიკამენტზე, ეს არის მეტადონი და ეს არის სუბოქსინი, როგორც უფასო პროგრამებზე, ისე კომერციული პროგრამების ბენეფიციარებზე. პარლამენტში ტურიზმის კანონმდებლობაზე სამუშაო ჯგუფის შეხვედრა გაიმართა. ახალ რეგულაციებზე ექსპერტების სფეროს წარმომადგენლები და კანონმდებლები ერთობლივად მუშაობენ. დაგეგმილი საკანონმდებლო ინიციატივა აყალიბებს ტურიზმის ეროვნულ პოლიტიკას, როგორც კონკურენციის, ინვესტიციების და დასაქმების ზრდის მნიშვნელოვან შესაძლებლობას. ეს კანონი მოდით დავყოთ ორ ნაწილად. პირველი იქნება აუცილებლად რეგულაციები, რაც გულისხმობს ტურიზმის სექტორში მონაწილე სუბიექტების პასუხისმგებლობის, ვალდებულებების განსაზღვრას იმისთვის, რომ მათ ჰქონდეთ საშუალება უკეთესი სერვისის მიწოდებისთვის, უფრო ხარისხიანი და მეორე წახალისების, ანუ ინსენტივების ნაწილი. საუბრობთ გიდების, ტუროპერატორების ლიცენზირებაზე, რეგულირებაზე თუ რამე სხვა ფორმა იქნება, თუმცა ეს გადაწყვეტილებები აუცილებლად მიიღება კონკრეტული მიმართულებების ასოციაციებთან და თავად მონაწილე სუბიექტებთან ერთად. ცნობილი ფრანგი საქსოფონისტი ჯიმი საქსი უკვე საქართველოშია. მელომანების წინაშე ის დღეს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში წარდგება. საქსოფონისტი, ვოკალისტი და პროდიუსერი საქართველოს კომპანია Afterwork Music-ის მოწვევით ესტუმრა, რაც შეასრულებს 4 ჟანრის ჰაუსის, დიფის, ფანკის და ელექტროს ერთ-ერთი საუკეთესო მუსიკოსი მანანა გაბელია მოგვიყვება. მანანა პირდაპირ ეთერში ხარ. თამთა გარდა იმისა, რომ ჯიმი საქსი უკვე საქართველოშია, შეიძლება ითქვას, რომ მან თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზის სცენა უკვე მოირგო. ამ წუთებში მიმდინარეობს კონცერტამდე ბოლო გენერალური რეპეტიცია, ჩვენ გვქონდა მისი გადაღების შესაძლებლობა და ასევე ჯიმი საქსთან ექსკლუზიური ინტერვიუც ჩავწერეთ, როგორც მუსიკოსმა გაგვიმთხილა, დღეს შესრულდება ყველა ცნობილი კომპოზიცია მელომანებისთვის. თქვენ ამ წუთებშიც გესმით, რომ მისი ერთ-ერთი საუკეთესო ჰიტი ჟღერს No Man No Cry, რომელსაც ის კონცერტზე დაუკრავს, თუმცა ცნობილ კომპოზიციებთან ერთად შესრულდება ასევე ახალი ნამუშევრები და შესაძლოა შედგეს პრემიერა, როგორც ჯიმი საქსი ამბობს, ეს დამოკიდებული აუდიტორიის პირობაზე. ჩემი დიდი სურვილია დღეს ბევრი ვიცეკოთ. მე საკონცერტო დარბაზს ღამის კლუბად ვაქცევ. მე პირველად ხვდები ქართველ მსმენელს და ბოლომდე დავიხარჯები, რომ საუკეთესო საღამო გავატაროთ. მიზეზი მისი შემოსვლის, რა თქმა უნდა, არის მისი ვირტუოზული შესრულება. იგი მოღვაწეობს YouTube-ს არხზე და რა თქმა უნდა, ქართველ მსმენელს ძალიან მაგარი შეუსპირდება და დღევანდელ დღეს აუცილებლად ყველასათვის დასამახსოვრებელი იქნება. ჯიმი საქსი დღეს თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე საათნახევრის განმავლობაში დაუკრავს. ეს არის მისი პირველი ვიზიტი საქართველოში და კომპანია Afterwork Music-ის მოწვევით ჩამოვიდა, ასე რომ ინსტრუმენტალური მუსიკის მოყვარულებს ნამდვილად დაუვიწყარი საღამო ელოდებათ დღეს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში 9 საათიდან. მადლობა, ეს მანანა გაბელია იყო. ქრონიკა 5-ზე დასრულებულია დღის ყველა ამბავი შეგიძლიათ ვრცლად ნახოთ Imedi News-ზე. ნახვამდის.